კანდეს, რომელიც დარივით და ნეჯერ ნეხეონხე ირია ეში იზაგრილენ და ნენგამო იცოც გამოაცოცხლა ვიანამ ნეჩველი ნეკალა ნელი და განდერმა აგნესულ ნესულსეთი ნეხმიდე და თულია ისიცა რომ მოხვალაკა ისევ სახში ხარ აქაც ხარ რა თქმა უნდა თულია რომ ამავდროულად მშობელიც იყო, ვერ მოხვიდა სკოლაში და მასწავლებელიც იყო, ჩაიბარო ეს ყველაფერი. მეთქი სხვებიც ბომბაძავდნენ, ამოვიდოდნენ, ან სხვები მოიყვანენ შვილებს, მაგრამ წასული ვინ დაბრუნდება აქ სოფელში? გზა არ მქონდა, ეხლა გაკეთდა გზა, მაგრამ ეხლა აღარავის აღარა, უკვე თავისი კუთხე მოიწყვეს და ვინ წამოვა აქეთკენ ბავშვები კით მიჩეულები არის. აქ ვინ მოგი პატრიდა? სოფოს ერთი წელი აკლია, 4 წლისა არის სოფო. მეორეზე 5 სახდება, როცა დურმიშხანი აკლია. ამიტომ სასკოლო არ არის. წავალთ ჩვენცა და ასე რომ აღარ იქნება 6 კლასის მერე. რა ვიცი, თუ მასწავლებლები ყველა სათითაოდ ამოვა და ყველა ჩაუტარებს გაკვეთილს, მე რა თქმა უნდა არ წავალვი. არა მგონია რომ ეგრე თითო-თითო ყველა მიაროს აქ მასწავლებელმა. ამიტომ მოგვიწევს ჩვენ წასვლა და თოქის დატოვება, ჩვენ დავტოვებ თოქს. დაიკეტება ისევ სკოლა.